ღია ეთერში დაგიბრუნდით გადაცემით მწვანე რჩევები, როგორც ყოველთვის ელისო ხარჯილავა შემოგვიერთდა ძალიან საინტერესო თემით. დღეს ტიტების ფესტივალზე ვისაუბრებთ. ელისო, მოგესალმებით. დილამშვიდობის. რაც შეეხება ტიტების ფესტივალს, სამშობლო არის ჰოლანდია, ხო? სამშობლო თვითონ ტიტების სამშობლო არის. ტიტების არის თურქეთი. ანუ სტამბული. ხო, სტამბულის ტიტების ფესტივალი რა თქმა უნდა ცნობილია, თუმცა ჰოლანდიის ხა ტიტების ფესტივალი ეს არის არ ვიცი, საერთოდ ძალიან მასშტაბური, ძალიან საინტერესო და მოდი ისტორიით დავიწყოთ. კი ბატონო, აუცილებლად კიდევ ერთხელ მივესალმები ჩვენს მაყურებელს, მსმენელს. რა შეიძლებოდა ახლა ამ გაზაფხულზე, რაზე უნდა გვესაუბრა თუ არა და ტიტებზე. ტიტები არის დედოფალი, გაზაფხულის დედოფალი, ასე შეიძლება ვთქვათ და ყველას ამ დროს გვახსენდება, რომ თურმე სადღაც ჰოლანდიაში, ამსტერდამთან ტარდება ესეთი უზარმაზარი ფესტივალი. კონკრეტულად ეს არის კეუკენჰოფი და რას ნიშნავს ეს? სამზარეულოს. სიტყვით ბაღი, სამზარეულოს ბაღი, სამზარეულოს ბაღი. კეუკენჰოფის პარკში ტარდება, ხო, ასე პარკში ტარდება ეს და საიდან დაიწყო ახლა ამის ისტორია ძალიან საინტერესოა, ხო? სადღაც მე-17 საუკუნეში ეს ტერიტორია იყო სანადირო ტერიტორია და უბრალოდ აი ვინც ნადირობდნენ, ასე ვთქვათ, რჩებოდნენ ღამით და იქ მიდიოდა მერე ნანადირების გადანაწილება, საუზმე და ასე შემდეგ. თვითონ ეს ტერიტორია არის 32 ჰექტარზე და ნუ ახლა წარმოიდგინეთ მე-17 საუკუნეში ნადირობა როგორ იყო. მაგრამ უკვე არა, ეს იყო მე-15 საუკუნეში, მე-17 საუკუნეში ეს ტერიტორია გადადის კერძო ფლობელობაში და უკვე აქ ტარდება, უკვე იწყება ის, რის საფუძველსაც დღევანდელ დღეს 21 საუკუნეში ვღებულობთ. ანუ კერძო საკუთრებაში რო გადადის და ლეგენდით ეს უკავშირდება მადამ ჟაკლინს, ასე ვთქვათ, გრაფინია ჟაკლინს, ეს იყო მაშინდელი პოლიტიკოსი, ძალიან ისეთი აქტიური ხალი და რომელსაც სჭირდებოდა რაღაცა განმარტოებითი ადგილი რო ქონოდა. ზუსტად ამ ტერიტორიას ეს ადამიანი, ეს ქალბატონი ყიდულობს და იქ აწყობს თავის სასახლეს აშენებს და მიმდებარე ანუ ეს ადამიანი მყარებია თურმე ძალიან კულინარია. ამ სახლის გარშემო აკეთებდა ამ ეს ბოვარზია, ხო, მადამ ბოვარი. კი. ამ სასახლის გარშემო თვითონ თავისი ხელით მოყავდა, თესავდა და თავისი მოყვანილი პროდუქტით, ასე ვთქვათ, ამზადებდა საკვებს, ჭმელს, სტუმრიანობა იყო, პოეზიის საღამოები იყო, შეხვედრები იყო, ანუ იყო პოლიტიკისგან უფრო განმარტოების და უფრო შემოქმედებითი საღამოები პოლიტიკისგან შორს, მაგასაც სჭირდებოდა გაქცევა პოლიტიკისგან, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ისეთი აქტიური ხალი იყო. ამ პერიოდში უკვე იწვევს ცნობილ მაშინდელ ლანდშაფტის დიზაინ არქიტექტორებს, მაშინ არქიტექტორები ერქვა და იწყება ამ ტერიტორიის დაგეგმარება. ნახეთ საფუძველი როგორ არის, მაინც ეს ყველაფერი ეს ტერიტორია მიდის ინგლისური სტილისკენ. საფუძველი არის ინგლისური სტილი. ანუ რას ნიშნავს ეს? დიდი ხეები, ძალიან დიდი ტერიტორია, იქ მდინარე, ბილიკები, 15 კილომეტრიანი ბილიკები, ახლა თქვენ ეხუმრებით ამ ყველაფერს. ანუ ეხლა ჩვენ დღესაც რასაც ვხედავთ, აი აქ ხო ამ საოცარ საგამოფენო სივრცეში, ეს იყო ინგლისური ბაღის სარჩული, ასე ვთქვათ. და ეხლა ეს საიდან რა ინგლისური ბაღი ედო სარჩულად? შეიძლება, ხო, კი, ინგლისური, იმიტომ რომ როგორც ასეთი ჰოლანდიური სტილი დიზაინში არა გვაქვს, ინგლისური სტილი არის. ეხლა ეს რატო ტიტები, ხო, რატო იყო ეს და ალბათ იცით ყველამ, რომ ტიტებზე იმდენი ლეგენდაა და საერთოდ ხელა დატვირთვა ქონდა ტიტებს. ერთ ტიტაში იხდიდნენ, რა ვიცი, ხელა თანხას, ხო? მე-19 საუკუნის დასაწყისში აი ესე უცებ ევროპაში აფეთქდა ტიტების ბუმი. კი ბატონო. ტიტების ბუმი და ვიცით ჩვენ მე ჩავშლით ამას, ტიტები საერთოდ არის აზიური წარმოშობის, მაგრამ აი რატომღაც ევროპაში აფეთქდა და არის ასეთი ლეგენდები, რომ ადამიანების სახლს ყიდიდნენ, რომ ერთი ბოლქვი, ერთი ტიტა, ანუ ტიტის თანამედროვე ენაზე ტიტის ბიზნესში ფული რო ჩაედოთ.
იმიტომ რომ ეს ტიტა იყო სიმშვენიერესთან დაკავშირებული, უნიკალურობასთან დაკავშირებული და ახალი მცენარე იყო ევროპისთვის. და მეგონი ყველა დიდგვაროვანს ტიტების ბაღი ქონდა, ხო გაშენ? ყველა ეს იყო ძალიან, აი თუ შენ ტიტა ქონდა, ესე იგი შენ იყავი დიდგვაროვანი და რა თქმა უნდა ქალებისთვის საყვარელი საჩუქარი ამბობდნენ რა ოქროს ეტლები რო იყო, აი იმის ოქროს ეტლში გაუცვლიათ თურმე ერთი ბოლქვი ტიტა. მონასტრებთან ახლოს დაიწყეს ამ ტიტების გამოყვანა და ასე შემდეგ და ეხლა ჰოლანდიაში რატო დაიდო ბინა? კლიმატური პირობებიდან გამომდინარე. ანუ ტიტისთვის რაც არის საყვარელი, ქვიშიანი, ქვაღორღიანი ადგილი, ზღვა ახლოს არის, ნაკლებად სიცხე ისეთი მწველი და რაღაცა ჩვენთან საქართველოში მოერგო ტიტა, კარგად მოერგო ეგ ტიტა და ну რაღაცა ნახეთ ახლა რა რისკენ მინდა რომ წავიყვანო ეგ საუბარი ეს დიზაინი სილამაზე ეფექტურობა ბიზნესში წავიდა. აი რა განსხვავება მე განსხვავებაზე რომ დავიწყებ საუბარს ჩვენ სტამბულში რატომ ისი არა როგორც ჰოლანდიაში. იმიტომ რომ უკვე ეს იყო თანამედროვე მაშინდელი ბიზნეს გეგმა. გასაგები. როგორც ვსაუბრობდით, ეს ტიტები მასიურად ჩამოდიოდა აზიაში, უკვე ევროპაში და განსაკუთრებულად ჰოლანდიაში და ჰოლანდია უკვე ერთ-ერთი მეგა ქვეყანა არის საერთოდ, მარა მარტო ტიტების სხვა სათაიგულე ყვავილების, ხო, ერთ-ერთი მომარაგებელია მთელი მსოფლიოს. და ეხლა დაუბრუნდეთ ისევ ჩვენ ამას. ბატონო, თვითონ ხო კეუკენჰოვის პარკს და საინტერესოა აი როგორ არის მოწყობილი და რა არის ის მთავარი, რასაც ყურადღება უნდა მივაქციოთ და რატომ არის უნიკალური? რატომ არის უნიკალური? ჯერ ერთი ძალიან დიდ ტერიტორიაზეა. 32 ჰექტარზეა გაშენებული და 7 მილიონი ტიტა ირგვება 7 მილიონი. 7 მილიონი ტიტა. ეხლა უნიკალურობა როგორ ეხლა ეს ცოტა მასშტაბში ჩვენ გვიჭირს ხო აღთმეს ალბათ უნდა ჩახვიდე და უნდა ნახო. ნახეთ ეხლა ეს ამდენი ადამიანი აქ მუშაობს, ამდენი ძირი ტიტა და ეს არის მოკლეხნიანი მაინც. იწყება მარტიდან და ახლა სადღაც მაისამდე შეიძლება გაგრძელდეს და საერთოდ ეს რაც მცირეა და უნიკალურია ეს ხიბლავს და ყველა ვცდილობთ რომ ჩავიდეთ. მილიონზე მეტი სეზონზე როცა ეს პარკი იხსნება, მილიონზე მეტი ტურისტი ყავს. ნახეთ, მნახველი ყავს. როგორ არის სარჩული, ბიზნეს სარჩული აწყობილი, ყველაფერი რაღაცა ძალიან ჭკვიანურად და უნიკალურობა რა არის? ერთი და იგივე არ არის. ყოველ წელს ხდება აქ ჩვენ სხვადასხვანაირი თარგები. ხო, მე რა საინტერესოა და აი ეს რა განაპირობებს ამ განსხვავებულობას? ამაზე ახლა რა განსხვავებულობას ის განაპირობებს, რომ ყოველ წელს აქ სპეციალისტები, დიზაინერები ქმნიან ახალ-ახალ თარგებს. აქ შეიძლება შეგხვდეთ სელექციონერები მუშაობენ. კი, თავი ყველა ბერე ვინც უკვე სელექციაზე გადავიდა, გამრავლებაზე, ყველასთვის არის ეს ადგილი თავისი პროდუქტის, თავისი ნაშრომის გამოტანის. აი მე ასეთი ახალი ჯიში მივიღემი და მართლაც აი რო უყურებ ხოლმე ჩვენთვის ახლა ჩემს ბავშვობაში მე მოგეხსენებათ აფხაზეთიდან ვარ, იქ რაღაცა ჩოულებრივი წითელი ფერის და ახლა ზოგჯერ ყვითელი ფერის ტიტები შეგვხვდებოდა, ხო? საუბარში აი რა ტიტა ჩემთან მაინც წითელ ფერთან ჩემთვის ასოცირდება, ძალიან მომწონს წითელი ფერის ტიტა, თუმცა უკვე სელექციონერებმა სხვადასხვა საოცრება გამოიყვანეს, ხო და ნუ ფერთა გამა არის მრავალფეროვანი. ეხლა უკვე მრავალფეროვანი თავაზობს, რა. კი, ეხლა ის ძველი ტიტები ნახეთ, ეხლა რომ მახსენდება, ხო? ნუ იყო და იყო, ხო? ყვითელი, წითელი, ლურჯი არ რატომღაც უფრო წითელი ფერის და რაღაცა სიფრიფანა ისე. თუმცა მგონია რომ შეღებილია ხანდახან. არვე ეხლა რასაც ხედავთ 1000 რაღაცას აკეთებენ. და ჩვეულებრივი არც ხუჭუჭა იყო, არც ასეთი იყო, არც ისეთი იყო, მაგრამ ეხლა რასაც უყურებთ, ჯერ ხო ფერთა პალიტრა არის ასწაული. აი მე მგონი არ არსებობს ფერი, რა ფერსეც ტიტა არ კონდეს და თან პლუს ამას მარტო ისეთი აი ჩვენ რაც კლასიკური გვახსოვს რაღაცა ისეთი გეომეტრიულად ლამასი არც ჩახუჭუჭებული, არც მოხუჭუჭებული, არც ორ ფერში, სამ ფერში არის. ეხლა ტიტა არ ვიცი. მე მგონი
აი ნახეთ შეიძლება რაღაცა გრადაცია ქონდეს მაგრამ აი როგორც ახლა ფოთოლი ხო ინტერნეტში ვცერ ხო მწვანე შეიძლება არ არის როგორც ზამბახებს აქვს წითელი ზამბახი რო არ არსებობს შეიძლება ტიტებშიც მწვანე არ არსებობს ხო აქ მარტო ტიტების გამოფენა არ არის აქ არის აი ყველა ბოლქოვანი თუ რამე არსებობს ყველა მცენარე არის აქ გამოტანილი და თარგები ანუ აქ შეიძლება მონოქრომული იყოს მონოქრომული რას ვეძახი ეს არ არის 1 და 2 კვადრატზე შეიძლება 1000 კვადრატზე მარტო თეთრი ფერის ტიტა იყოს შეიძლება მეორე 1000 კვადრატზე მარტო ვარდისფერი იყოს და ეხა გამახსენდა ამ ფერთა გამაზე და ბოლქვებზე ჩავერთვები კი როგორ არის ესეთი გამოცდილება მქონდა ანუ ჰოლანდიიდან მოფრინავდი და თვითონ აეროპორტში ჩემი მეგობრისთვის შევიძინე ჩემი ჭკვი ტიტის ბოლქვი ანუ სისწრაფეში და სიჩქარეში ხახვის ბოლქვი აღმოჩნდა რომ ჩამოვიტანე აი ესეთი რაღაც დამემართა ანუ ჰოლანდიური ხახვი ჩამოვიტანე ჰოლანდიური ხახვი ჩამოვიტანე და ისეთი ის ვიყავი ბედნიერი რომ ტიტის კაი საჩუქარი ჩამოიტანე აღმოჩნდა ხახვი აი როგორ დამემართა ასეთი დაგემოვნეთ თუ დეკორატიული იყო არა ნუ დეკორატიული იყო და ნუ ძალიან იხალისა ჩემო მეგობრებო ეს ისტორია არც დაავიწყდება შეცვლილების მოყვარული კი აი ყველა ბოლქოვნების ზეიმი არის და ამ ტიტებთან არის ეს შეხამებული და ყველაზე საინტერესო როგორ ირგვება ახლა რატო არის მარტი და მაისამდე უწყვეტად ეს ყვავილობა და ვიცით ჩვენ რომ ტიტა ყველაზე დიდი ალბათ 10 დღე თუ იყვავილებს ხო ანუ ერთ ორმოს რო აკეთებენ ეს ორმოც არის 3 დონის უფრო სიღრმეში, საშუალო სიღრმეში და ზედა სიღრმეში. და ეს განაპირობებს ყვავილობას. ანუ რაც უფრო ზემოთ არის ის ყველაზე პირველი, მე ამიტომ არის ეს უწყვეტილობის განცდა და სასწაული არის. აი ხა მეც რა ინტერნეტში რასაც უყურებ, იმედი მაქვს რომ აუცილებლად ვნახავთ ჩემი საკუთარი თვალით. ეს არის თურმე შთაბეჭდილებებით სავსე ამბავი გაზაფხულზე თუ გინდა შენ საკუთარ თავს რო აჩუქო და ახლა დიზაინერებისთვის რატო არის ეს საინტერესო და ვინც მოყვარული არის. აქ კარგად ნახავ ფერთა გამას. ანუ რა ფერი რა ფერთან ასოცირდება, ეწყობა, როგორ ეწყობა. ტიტა თითქოს და ისეთია, ხო, დამოუკიდებელი მცენარე, მაგრამ კომპოზიცია ძალიან კარგად არის. აქ შეიძლება კონტრასტული ფერებიც ვნახოთ ჩვენ ტიტების. აქ შეიძლება აჭრელებულიც ერთი თარგი იყოს რაღაცა აჭრელებული. აი იცით რა მაინტერესებს ზოგადად კი აი სხვადასხვა ფერის ტიტა ერთად კი ბატონო ძალიან ლამაზ მაგრამ ტიტას მე პირადად სხვა ყვავილთან ერთად ვერ აღვიქვ. ვერ წარმოიდგენ. აი მაინტერესებს თქვენი პროფესიონალების მოსაზრება. შესაძლებელია ტიტა და რომელიმე ყვავილი დაუშვათ ერთ სივრცეში მოაქციო. ნახეთ როგორ არის მეც ასე ვფიქრობ, რომ ტიტა იმდენად დამოუკიდებელია და იმდენად ულამაზესია, მაგას აი ესეთი დამხმარე მეზობლები არ ჭირდება. მაგრამ აი როცა ვერ აღიქვამს, კი, მაგრამ როცა თარგს ვაკეთებ, აი ყვავილების თარგს ვაკეთებ რაღაცა კომპოზიციას, ეხლა არიან ადამიანები, რომ გაზაფხულია და მინდა რომ ეზოშიც გაზაფხული იყოს, მარტო მარანწვანეები მოსაწყენია. აქ შეიძლება წინა პლანზე, ასე ვთქვათ, ეს ტიტები და ბოლქოვნები რო ჩაყარვას შეიძლება ხო ნარცისები აი ჩემთან ახლა ის მახსენდება ყოველთვის აფხაზეთში აი მანდარინების ქვეშ ბებია ჩემ სულ ქონდა ეს ნარცისები და ისინი ტიტები და სასწაული იყო ხო უბრალოდ მაშინ ვერ აღვიქვამდით ამ სილამაზეს მაგრამ ახლა მინატრება ხო ტიტა კი ბოლქოვნები ერთმანეთს კარგად უგებენ რა აი სხვა მცენარესთან აი ღვიასთან ახლა ტიტა რო დასვა ხო ღვია უკვე ეკლიანია უხეშია და ამას იმას დაგვიჩაგრავს. ხო, უნდა ვიცოდეთ, ხო? კიდევ ესეთი პრაქტიკა არის, მე ისევ და ისევ აი წარსულთან რომ ვაკავშირებ ყველაფერს. მაშინდელი ტიტა ახლა მე რომ მახსენდება, არც ვიღებდით არც არაფერი. თავისთვის იყო, ჩაქრებოდა, გადაიყვავილებდა, ფოთლებიც მორჩებოდა ესე თავის დეკორატიულ ნაწილს არ ვისახსოვდა. გაზაფხულზე გვახსენდებოდა. ეხლა აი ზუსტად ნახეთ, აი ეს ჩამოტანილი უკვე ეს ხო ბიზნესის კუთხით არის, აი ჰიბრიდული ჯიშები რომელიც არის, ის თუ რო ჩატოვო შენ ნიადაგში, ხო? ის ქვემოთ მიდის და
იკარგება. და ამისთვის ნახეთ, რაღაცა ყუთი შეიძლება რომ გაკეთდეს, რაღაცა ისეთი საზღვარი რომ არ დაგეკარგოს და მე მოსავლელად ვიცით რომ ჩვენ გვიან შემოდგომით ეს უნდა ამოიღო, უნდა და ახალი ბოლქვები უნდა ჩარგო. ყველა ძირითადად მაგას ამბობს რომ ერთი ბოლქვი შეიძლება მეორე წელს ყვავილობა აღარ მოგცეს. ანუ ყოველთვის არის შესაძლებელი და თქვენ წარმოიდგინეთ ეხლა მე ჩვენ აი ამ ჰოლანდიაზე რომ ვსაუბრობთ ამ პარკზე, ხო? რატომ არის ეს რამდენი შრომა ჭირდება ეს რომ გადაიყვავილებს და რომ მორჩევ ყველაფერი იღება, მიწა ისე მუშავდება და მე უკვე გვიან შემოდგომით თავიდან ირგვება რომ გაზაფხულზე ეს მივიღოთ. ეს რა არის საინტერესო, ჩვენი მომხმარებელი რამდენად არის საინტერესებული და დაუშვათ რამდენად ხშირად გთხოვენ თუნდაც ტიტის ბაღის გაშენებას. კი, ანუ ეხლა ნახეთ გადავიდეთ ამ ეტაპზე, ხო, რამდენად შეიძლება ეს ჰოლანდია გადმოვიტანოთ ჩვენს ეზოებში, ხო, საქართველოში. თავისუფლად შეუძლია უფრო განსაკუთრებულად კახეთი წერია ინფორმაციაში, მაგრამ დასავლეთ საქართველოში ძალიან კარგად არის და მე ვიცი ადამიანები, ვინც ამ ბიზნესში არიან და თავიანთ ეზოში აქვთ ეგ ტიტები და რაღაც იასამნის ფერები და რაღაც საოცარი ფერები აქვთ და უფრო გამძლეები. ძალიან მოთხოვნადია, კი, როგორ არა. კი, იმიტომ რომ ნახეთ, ახლა ჩვენ ზამთარი ძალიან გვიხანგრძლივდება და ეს ყავისფერი და რაღაცა სული ითხოვს მე ამ სიფერადეებს და არის მოთხოვნადი არის საერთოდ ბოლქონებზე ყოველთვის არის მოთხოვნადი და ყოველთვის ჭირდება დამკვეთს თავის ეზოში, ყველას გჭირდება. ქოთანში ძალიან კარგი არის, აივანზე ძალიან კარგი არის ეს ნარცისები, ეს ტიტები, სუმბულები და ძალიან ბევრი არჩევანი გვაქვს საერთოდ ამ ბოლქოვნებზე. ეხლა ისევ დაუბრუნდეთ ამ ტიტების ისტორიას. ეს ტიტ არის სილამაზე, რომელიც გავიწყებს რეალობას. გავიწყებს რეალობას და ხანმოკლე. და ხანმოკლე. გახსოვთ, ჩვენ ადრე ვისაუბრეთ საკურაზე, ხო? ეხლა იაპონიაში არის საკურას. ეხლა სხვა ჩვენთან ბოტანიკურ ბაღში საკურა. დაიწყება, კი, გამოაცხადებს ეთყობა ბოტანიკური ბაღი და აუცილებლად უნდა წავიდეთ და უნდა დავტკბეთ, ხო? კი ბატონო, ნახეთ საკურას ყვავილობა იაპონიაში რატო არის ეროვნული, ხო? რაღაც ის სიმბოლოა. და ხანმოკლეა, როგორც ადამიანის სიცოცხლე, მაგრამ უნდა დატოვო კვალი. ზუსტად ეს ფილოსოფია არის ამ ტიტებთან ჰოლანდიაში. ხანმოკლეა, მაგრამ ძვირფასი არის, მაგრამ ხო, უნდა მოსაფრთხილებელია და უნდა გაუფრთხილდე. ბატონო, და ეხლა გადავინაცვლოთ სტამბოლში. თავის დედა სამშობლოში. კი, ტიტების ფესტივალი ცნობილია და ნუ არაჩვეულებრივი სამხატვრო. კი, და რატო არ არის ასეთი მასშტაბური როგორც ჰოლანდიაში და ეს გავგიჟდე ეს ინფორმაცია რომ ნახე არასდროს არ მიფიქრი ამაზე. ნახეთ, ჰოლანდიაში ეს არის უფრო კომერციული სახის, ანუ უფრო ბიზნესი. და ერთ ადგილას არის და სტამბოლში, თურქეთში ეს არის ყველა თელ ქალაქშია ფანტული, ყველა დიდ ბაღები და პარკები რაც არის სტამბოლში, ყველგან ტარდება ეს ფესტივალი და ნახეთ, როგორც ვისაუბრეთ ჩვენ ჰოლანდიას საფუძველი უდევს ინგლისური სტილი, ანუ თავისუფალი, უფრო დინამიური და აქ კი სტამბოლში არის უფრო გეომეტრიული, უფრო სიმბოლო, უფრო ისტორიულია და უფრო ოსმალური ისინი აქვს ფიგურები, ამას ასე ვთქვათ, როცა ირგვება, ხო, უფრო ეს არის, უფრო კარგავენ. ანუ აქ კომერცია ნაკლებად არის, აქ უფრო ის არის, რომ აი ეროვნულობასთან არის იდენტიფიცირებული სიმბოლოა, ერთ-ერთი სიმბოლოა და ამიტომ იქაც საინტერესოა რა თქმა უნდა რომ ნახოთ ეს და არაჩვეულებრივია თუ ჰოლანდიაში ვერ ვახერხებს, სტამბოლში მაინც უფრო მარტივი არის და აი ზუსტად ეს განსხვავებაა. ხო, ტიტების ფესტივალი. ეხლა იწყება მარტის თვეში იყო, ხო? იყო მარტის თვეში იყო, ხო, ტიტების ფესტივალი მარტის თვეში არის იმაში სტამბოლში და აქ ეხლა იწყება. ნუ კლიმატურადაც ჰოლანდია უფრო ცივი არის ვიდრე ისა სტამბოლი. აი ეს ის აქვს უფრო იმას სტამბოლ ოსმალურ სამყაროში უფრო ეს სიმბოლოა და ნაკლებად კომერციული, ჰოლანდიაში უფრო ბიზნესია და ის არის კომერციული. კი ბატონო და ისე მინდა ჩვენს რეალობას დავუბრუნდეთ, ხა მართლა ულამაზესია ტიტა.
და აი თვითონ დაუშვათ აი თქვენ აღნიშნეთ რომ არის კი დასავლეთშიც დაუშვათ აქვთ ეს ტიტის გაშენების კულტურა თუმცა აი დიდ ქალაქებში გვხვდება თუ არა ტიტის ბაღები არა ნამდვილად არა ეხლა უცებ წარმოვიდგინე და თან მე იცით რომ ტურებსაც ვაკეთებ ამ თბილისის ბაღებზე აი ესეთი ლაქობრივად და არ მახსენდება და ძალიან საინტერესო იქნება რადგანაც მიმზიდველია და საინტერესო არის ეს კულტურაც რომ აქაც ეხლა არ შეიძლება ჰოლანდიას ჩვენ აქ ვერ გადმოვიდან კოფით მაგრამ რომ მოვარგოთ ძალიან კარგი იქნება კარგი და აი გაფერადდეს ჩვენი ისინი აუდიტორიამ სმენელის მაყურებლის დიდი ყავს და კიდევ ერთხელ რომ უთხრათ იმ ადამიანს ვისაც გაუჩნდა სურვილი რომ ტიტის ბაღი გააშენოს ანუ რამდენად შრომატევადია უპირველეს ყოვლისა რას უნდა მიაქციოს ყურადღება და შემდეგ რა უნდა გააკეთოს და ისიც გასათვალისწინებელია რომ აი ეს ყვავილობის პერიოდი მოკლეა თუმცა ძალიან ლამაზი კი ნამდვილად შრომატევადია ვისაც უნდა თავისთვის და არა კომერციული დანიშნულებისთვის ხო აი ვისაც უნდა თავისთვის ნამდვილად შრომატევადია როგორც წეღან ვისაუბრე ანუ გადაიყვავ მოკლევადიანი ყვავილობა აქვს ხო ამ ტიტას მაგრამ ის თუ გავითვალისწინეთ რომ აი ეს ორმოს ამოღება სამ დონეზე შეიძლება რომ გავახანძლივოთ ეს ჩვენი ყვავილობა მაგრამ ნახეთ რომ მორჩება ყვავილობას და იმ დეკორატიულ ღირებულებას რომ უკვე ბოლომდე ამოწურავს ბოლქვები არის ამოსახები შესანახია ქვიშიან ნესტიან ადგილას რომ მე ისევ გვიან შემოდგომი სადღაც ოქტომბრის ბოლოს ნოემბერში ისევ თავიდან არის ჩასარგავი თუ ესეთი ასეთი შრომისთვის თუ ხართ მზად თუ ჩატოვეთ ნახე იკარგება უფრო სიღრმეში მიდის ხო იკარგება ნუ რაც უფრო სიღრმეში წამოვა იმას მერე უჭირს ხო ამოვა ანუ მზის სხივები ნაკლებად არის ანუ ბოლქოვნები რა ტიპები არიან იცით აი ცოტა მზის სხივი აი როგორც ზამბახები არის ხო მზის სხივი უყვართ რა და ცოტა ზედაპირულად უნდა ჩაირგოს ესენი და შრომატევადია ნამდვილად ადგილი არ უნდა იყოს მზეობა მორწვა ხშირი მორწვა ნამდვილად არ უყვარს არც გამომშრალი არ უნდა იყოს და ეხლა თბილისი უფრო ძირითადად ქარიანი არის ხო აღმოსავლეთ საქართველოს ეს ქარი მაინც არ უყვარს ამ ტიტას და შეიძლება ამიტომაც ვეხერ ხდება ასე მასიურად იმიტომ რომ ქარი აზიანებს ძალიან აზიანებს ის ხო ძალიან ნაზია როგორც თვითონ ყვავილობა ასევე ფოთლებიც და თვითონ ბოლქვების ძალიან სინაზეში არის ასე ვთქვათ და თუ ვისაც ახლა ძალიან უყვარს და უნდა რომ ეს ტიტა კონდეს ამ ყველაფრისთვის მზად უნდა იყოს კი ბატონო ელისო რა ვიცი რამე სხვა არ დავამატებდით მე მგონი ამოწურავი ინფორმაცია მივაწოდეთ ნამდვილად ერთადერთი ის რომ შეიძლება რომ გავბედოთ და გავაკეთოთ და გავილამაზოთ თუნდაც ნახეთ როცა ბაღს აგეგმარება ხო სეზონურობა არის მთავარი მარტო მარანწვანეები არის მოსაწყენი და რატომაც არა ადრიან გაზაფხულზე გვახარებენ ეს ტიტები და მისი ნათესავები ასე ვთქვათ ბოლქოვნები და ღირს ძალიან ლამაზია, მაგრამ ფაქიზია და უნდა განსაკუთრებული მოვა. კი, ნამდვილად ესეა. დიდი მადლობა ესეთი საინტერესო საუბრისთვის. თქვენ მადლობა. ჩვენს მსმენელს და მაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენებ, ეს იყო გადაცემა მწვანე რჩევები ელისო ხარჩილავასთან ერთად. ჩვენ ტიტებზე ვისაუბრეთ და შემდეგშიც ალბათ ძალიან საინტერესო თემი შემოგვეცდებით დაწვრილებით. ნამდვილად სამბახებზე ვისაუბრებთ აუცილებლად. ძალიან კარგი, მოკლედ გაზაფხული მოვიდა და რა თქმა უნდა გაზაფხულის ბევრი ბატონო ყვავილები არის ერთადად საუბრის თემა. მადლობა ელისო ხარჩილავა იყო ჩვენთან ერთად რადიო იმედის სტილის არხი აგრძელებს